Ეს ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული და საპასუხისგებლო დღეა ჩემთვის, რადგან სრულიად გამორჩეულ ხელოვანთან გვაქვს ინტერვიუ. Არსებობენ ხელოვანები, რომლებიც მარტო ჩვენი ქვეყნისთვის არიან მნიშვნელოვანი. Არსებობენ ხელოვანები, რომლებიც საკუთარ სფეროში აკეთებენ რაღაც განსაკუთრებულს, მაგრამ არსებობენ ხელოვანები, რომლებიც მთელი მსოფლიოს არტისტები არიან და სწორედ ასეთ მსოფლიო არტისტზე, მოქანდაკეზე, გუჯი ამაშუკელზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ, რომელმაც ჩვენი ქვეყნის სახელი ძალიან ბევრს გააგებინა და განსაკუთრებით საამაყო გუჩიც გადაფარა. გუჩიც კი გადაფარა და განსაკუთრებით ამაყოა ის, როდესაც როცა ნახავ მის ნამუშევარს, ეს იქნება ლურში, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში, ვატიკანში თუ სხვაგან და სხვაგან, ამოატრიალებ და უკან ქართული ასოებით წერია გ ა, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს არის გუჯი ამაშუკელი, რომელსაც ძალიან ცოტა ვიცით ქართველებმა მისი შემოქმედების და მოღვაწეობის შესახებ, რადგან ის თითქმის ნახევარი საუკუნეა ცხოვრობს საფრანგეთში და მოღვაწეობს იქ და მე მინდა უღრმესი მადლობა უთხრა ბატონ დიტო აბდუშელიშვილს, რომელმაც მე ჩემ გადამღებს გულს და ზოგადად ჩვენს მაყურებელს მოგცა შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გაგვეკო ამ ბრწყინვალე ქართველ ხელოვანზე, რომელთა შორის აი დღეს რო გადავხედოთ ჩვენ მოღვაწე ცოცხალ ხელოვანებს, მე მგონი უპრეცედენტო მასშტაბის არის მისი შემოქმედება, რომ აი ამ მნიშვნელობის, ამ რაოდენობის, ამ ხარისხის იყოს ქართულ ხელოვნებს შორის საზღვარგარეთ. ამაში ვინ მინდა გიორგი შენ ნამდვილად? აბსოლუტურად. აბსოლუტურად გეთანხმები. ამ მასშტაბის ხელოვანი ყოველ შემთხვევაში ბოლო ორი საუკუნის განმავლობაში არც მახსენდება. და მოდით ახლა ჩვენ ერთად ნახოთ, როგორ ცხოვრობს და მოღვაწეობს ბატონი გუჯი ამაშუკელი. პარიზში ორ ნაწილიანი გადაცემა, მეორე ნაწილს ჩვენ ნახავთ რეკლამის შემდეგ, მაგრამ პირველი ნაწილი სანამ გადაცემას გადავალ, აი ეს ნივთები უშუალოდ ნახე, როგორ ხვდები, იმიტომ რომ ფოტოებზე ეტყობა, ეს ბედნიერება გქონდა. კი, ჩვენ მაია ძირკველიშვილმა ისე დაგვილაგა ეს ტური, რომ რომელ ქალაქშიც მივდიოდით, ხვდებოდნენ კეთილი ადამიანები, რომლებსაც ოდნა მოგვიანებით მოგიყვებით და გვეძლეოდა ყველაფრის ნახვის შესაძლებლობა და მოდით ახლა ეს ყველაფერი ჩვენს მაყურებელსაც გაუზიაროთ. Მოდი სერილი ვატიკანი. ომის პაპმო ძალიან დიდი ემოციით ჩაატარა ეს ცერემონია და განსაკუთრებით თქვენი ნახევარმა დიდი მოწოლება დაიმსახურა. ზუსტად აქ, სადაც ახლა ჩვენ დგავართ ვატიკანში, 23 წლის წინ ქრისტეშობის 2000 წლის საიუბილეო თარიღს აღნიშნავდნენ. მაშინ უამრავი ადამიანი პირდაპირ ეთერში ადევნებდა თვალს ვატიკანს და რომის პაპს იოანე პავლე მეორეს. ეს კადრი და ეს ფოტო მას შემდეგ ამ დღის სიმბოლოდ იქცა. ამასთან ერთად რომის პაპისთვის საგანგებოდ ამ თარიღისთვის შექმნილი მოსასხამი და გულსაბნევი. გულსაბნევის ავტორი ქართველი გუჯი ამაშუკელია. ჩვენ ახლა რომში იმ ატელიეს სტუმრობთ, სადაც იოანე პავლე მეორისთვის ის მოსასხამი შექმნეს. წინასწარ ვიცით, რომ აქ კარგად იცნობენ ქართველი მოქანდაკის შემოქმედებას, მის ვატიკანთან კავშირს, თუმცა ასეთ დახვედრას ნამდვილად არ ველოდით. ადგილზე მოსასხამთან ერთად გუჯი ამაშუკელის მიერ შექმნილი უნიკალური გულსაბნევიც დაკვეთეს, რომელიც სპეციალურად ჩვენთვის ვატიკანიდან გამოითხოვეს. როგორც თავად უწოდებენ, ისტორიული გულსაბნევი შეუფასებელი ღირებულებით. ჩვენ ხშირად ვთანამშრომლობთ ვატიკანის ლიტურგიების ცერემონიების ოფისთან. ვქმნით სალიტურგიო სამოს რომის პაპებისთვის. სწორედ ამ ოფისის დახმარებით გავიცანით მაესტრო გუჯი ამაშუკელი. გავიცანით და მას შემდეგ ჩვენი თანამშრომლობა ინტენსიურად გრძელდება. ჩვენ თითქოს ერთნაირი ხედვა გვაქვს, ერთნაირი გემოვნება. ჩვენ მაესტროს გავუგზავნეთ მოსასხამის ნახაზი. ამ ნახაზის მიხედვით კი მან მართლაც უნიკალური ნამუშევარი შექმნა. ხედავთ კიდეც, ფერები და სტილი აბსოლუტურ თანხვედრაშია. ის დახვეწილი ფორმის საკნებს ქმნის, რომლებიც თითქოს საუკუნეების სიღრმიდან მომდინარეობს და ამავე დროს თანამედროვე ოსტატის გემოვნების გამოხატულებას წარმოადგენს. სამწუხაროდ გუჯი ამაშუკელს საქართველოში ბევრი არ იცნობს, თუმცა მას მსოფლიო აღიარება აქვს. ხელოვნების დარგში უმაღლესი ჯილდო, ხელოვნების და ლიტერატურის ორდენის კავალერის საპატიო წოდება. მას ჩვენ პარიზში ვსტუმრობთ.
ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც 91 წლის ხელოვანი არ მუშაობს და დროს ტელევიზიას უთმობს. დრო კი ძალიან ცოტა აქვს. საფრანგეთში ყველაზე ძალიან რომელი ადგილი გიყვართ? Ну, ах, слава богу, თითქმის ნახევარი საუკუნეა. Ეს არის ისტორიული ადგილი, მაგრამ ამ სახლში მესამე საუკუნესაც ცხოვრობდა მის ძმასთან ვან გოგი. Sadat ჩემი სახელოსნოა, აქ იყო ადრე სახლია საკომერციო ცენტრი და ვაჭრობდნენ ხილიძით და ბოსნეულით. Და წარმოდგენილი მაქვს, რომ ვან გოგი მოდიოდა აქ. Და თქვენ ადგილას ვიდულობდა კარტოფილს. კარტოფილს. ფრანგული თავისუფლება 59 წლის წინ ჩაისუნთქა. ახლა ჩვენ მის დროსა და სივრცეში ვმოგზაურობთ. ხელოვნების მეტრად აღიარებულს უნიკალურ სახელოსნოში მივყვებით. ეს დელა ჩემი. Мир тора ლამაზი ქალბატონო. Ერთხელ თქვით, რომ სრულყოფილად 33 წლის ასაკში დავიბადე პარიზში. აი რას გულისხმობთ? О, ეს ერთგვარი მეტაფორაა, მოსადია. Rezultatul a fost amedit cu lucrurile care au fost adaptate la subiect. La Mohti, Parisi, Arconda, Samogena, Sairtut, Turai, o tană medru de asamblet. Tindi, Shoba, Iho, am ors am caro șurț. În ce patara cu ce se stau scorb la ce s-a hrăbos, nu de tavitoale, o tritu huti cu avilebis magazi. Avilebis, este o tană teberul stue. Tati șeileba, Ișmiati, Pirunebavar, Romilmaț, ხუთი ექვსი წლის ასაკში იცოდა საფრანგეთის თითქმის ყველა მნიშვნელოვანი ისტორიული ტაძრები. ბაბუაჩემმა, სარდიონ კაკაბაძემ, იმოგზაურა პარიზში 1900 წელს და იქ შეიძინა სტერეოსკოპი და ჩამოიტანა რამოდენიმე ასეული ფოტოდოკუმენტი. აქედან ვიცოდი და ეს ისე ჩამჩა თავში, სულ ამაზე ვოცნებობდი. მეოცნებე ბიჭი ბათუმში ექიმის და მასწავლებლის ოჯახში იზრდებოდა. სწორედ ამ დროს გაიცნო შემდგომში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ოდესაც უწმინდესი ილია დაინიშნა ბათუმში მოქმედის ეპარქიის ეპისკოპოსად, ხედავდი რომ ხშირად გაგდიოდა ჩვენი სახლის წინ. ერთ შენიერ დღეს გამომელაპარაკა და მითხრა თუ რამე გასაჭიროებო მითხარიო. ესე დიდი კრიზისი იყო სახელმწიფოებრიობის ციგნების არიშოვებოდა. Nu trebuie să ținem de magli ametri, geografie, istorie, sunt მეორე დღეს ვიღაცმა მომიტანა. Ესე დაუახლოვდით. Თვითონ მაშინ ახალგაზრდა პიროვნება იყო და უნდა და ბანაობა ზღვაში. Და მისხა თუ შეგიძლია წამომყვევა საბანაოცა. იმიტომ რომ მე არ შემიძლია დავტოვო ჩემი ანაფორა და ჯვარი და მე ამას ყარაულობთ. რომ ვინას არ მოეპარა. დრო გავიდა. პარიზში მოხვდი. Და ერთხელ ვიღაცამ დამირეკა ერთმა თუ კარტელმა და მისხა ესე ჩამოსული არის წმინდა პატრიარქეო და იქნება წირვა ქართულ ეკლესიაში. ზიარების დროს აი როდესაც მიუახლოვდი ცე შემომხედა. Და მისხა შენ ლუჯი ხარო? ცი არ მენახა 20 წელიწადი. ბათუმი და შემდეგ უკვე განცდა იმისა, რომ ჩაგებარებინათ სამხატვრო აკადემიაში. გამამწარეს, ამღებულობენ. იმიტომ რომ ხუთი ადგილი იყო ფაკულტეტზე. ხუთივე ჩაწყობილი. საწყალი მამაჩემი განიცდიდა ძალიან. მე მეუბნებოდი ეხლა მართლაც და ნიჭი არ გაგაჩნიაო და სადმე შედიო სხვაგან პოლიტექნიკურში, ესე იგი უნიჭი უნდა წასულიყო პოლიტექნიკურში. როგორც იქნა მე ესე მიმიღეს და როგორ ისეთ რა ისეთი გუმარილი ვიყავი ყველაფერზე, უკვე არც მაინტერესებდა. ამ განსაზღვრა აუცილებლობა, რომ მოსკოვში წასულიყავ. აი თავი უნდა გადაგერჩმა უბედურმა შემთხვევა. ერთი ორი ჩემი ამხანაგი, თბილისელი ამხანაგი, ჩამოვიდა ჩემთან. და მთხოვეს, რომ ბინა მეშოვნა, რასაკვირველია, მე არ ვიცოდი, გადაწყვეტილი ჰქონდათ უცხოეთში გასვლა. გაქცევა. გავიდა ორი დღე. და მამაჩემი მეუბნება, აი ბილეთიო და სასწრაფოდ წადიო თბილისში და დაიკარგე. Ну, ბუნებრივია, მეგობრებმა დაამღერეს. ვინ მიგიღო, ვინ არის შენი მეგობარი? ჩემი გვარი ამოჩნდა ამ სიაში. ორივეს მიუსაჯეს სამშობლოს ღალატი. და მე თბილისში უკვე მეშინოდა გაჩერება. გეპიცებით და ავიღე ბილეთი და წავედი მოსკოვში.
Moscovში ჩასული მუშაობა სამრეწველო დარგის დიზაინერად იწყებს. აქ მოდის სიყვარული და საბჭოთა კავშირის დატოვების განუსაზღვრელი სურვილიც. ჯერ კიდევ მოსკოვში იმ ქვეყნის დედაქალაქში, სადაც ათეიზმი სახელმწიფო რელიგია იყო, ოცნებობდა ღმერთის სადიდებლად შეექმნა ნივთები. Ცოტა კინოს სცენარს გავს თქვენი საფრანგეთში გაშვების ისტორია, როცა პომპიდუ და ბრეჟნევი შეთანხმდნენ, რომ თქვენ სამუდამოდ ეს რა სახელმწიფო იყო, რომ ეს უბრალო კერძო საკითხი ყოფილიყო გადაწყვეტილი უმაღლეს დონეზე. მე გამიმართლა ფეხტი ფრანკ კალს, რომელიც მუშაობდა საფრანგეთის საელჩოში. ესეც კიდევ ძნელი იყო უცხოელთან იმ დროს შეხვედრა. დაახლოებით ერთ წლის შემდეგ შევთავაზე ქორწინება. თუმცა არავითარ ილუზია არ მქონდა მეთქე, რატომ კარგი ოჯახის შვილი, პარიზელი ქალი, უნდა დატოვოს ყველაფერი, ვიღაც ამაშუკებს გაყვეთო. დატოვდა, გავიდა ხუთი წელი. ველოდებოდით ჩვენ წასვლას და სულ ყოველთვის ვარ მეუბნებოდი. მერე ჩემმა სიმამრმა, რომელიც იყო თეატრ ატელიეს პატრონი და რეჟისორი, მიმართა ჟორჟ პომპიდუ, ესეთი პიროვნება, საფრანგეთის პრეზიდენტი. მისწერა წერილი, რომ ესე რაღაცნაირად დახმარებოდა და მოვიდა პასუხი, რომ აპირებს წასვლას ოფიციალური ვიზიტით მოსკოვში და შეეცნება ეს საკითხი, ესე იგი გადაჭრას. მე დამირეკეს, იმიდან ოვერი ქვიოდა მაშინ, ვინც იძლებოდა ვიზას. მიხეს გავხდო ორი კვირაო, რომ წახვიდეთ. სამუდამოდ. О, ესეთი ბეჭედი ესო ჩემ პასპორტში. На постоянное место жительства. Если чамовели сапрангетში. არისო რთული სამუდამოდ, თუნდაც ძალიან რთული იყო, მithumetes რო მაშინ ხოლო დედა იყო ცოცხალი, мама გადაცვლილი იყო. და როდესაც მე დედაშენს უცხარი რო ესე მეთქი საქმე გადაწყდა და და წავიდე მეთქი. ცოტა მითხრა. წადი. ჩვენ ისე გავატარეთ ცხოვრება, მე და мама შენმა არაფერი კარგი არ გინახეო. და ფაქტიურად ესე იგი დამლოცა წასვლას. დღემდე გამიცდი. ესე იგი დედაჩემი მოკვდა, რომ ესე დასაფლავებასაც კი ვერ დავესწრა. საწყალმა დედაჩემმა გამომატანა 6 ვერცხლის კოვზი, რომელიც ეკუთვნოდა ბაბუაჩემს. ეს 6 კოვზი მე გადავადნე და გავაკეთე ერთი ათეული სამკაული ვერცხლის და გამოფინე პროფესიონალურ სალონზე. აქ მოვიდე ჯივენში, ხო? არა, აქ არ მოსო, მე მივედი მასთან. ბაჩვენეს რამოდენიმე სამკაული. ისტრაო. შენ მამასო შევიძენთო. ო, ესო გამომავ ჯივენში სახელითო. გადაპინ მითხრა. მე უცხარე ვერ დაგეთახმდები წინაიდან. მე თუ რამე გავაკეთეს, უნდა გამოვიდეს შენი სახელით. გაუკვირდა, მაგრამ ძალიან კეთილშობილად მოიქცა. ჩემს წინ დავეკა ერთ-ერთ სამხატვრო გალერეაში და უცხო ესეთი ადამიანი არისო ჩემთან, და შეგიძლიათ მიიღოთ. და ესე დაიწყო შენი, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი კარიერა. მას შემდეგ გუჯია მაშუკელი ნამუშევრებს ქმნის საფრანგეთის უკვდავთა აკადემიის წევრებისთვის. ნამუშევრები დაცულია ვატიკანის ლუვრის და მსოფლიოს არაერთ მუზეუმში. შარტრის ტაძრისთვის შექმნილი ლიტურგიისთვის აუცილებელი ნივთები სახელმწიფომ ეროვნულ საგანძურად აღიარა. მიიჩნევს, რომ ნიჭი დაუღალავი შრომის და ცნობის მოყვარეობის გარეშე არაფერს ნიშნავს. აი, როგორ დაიწყო თქვენი პირველი შეხება კათოლიკურ სამყაროსთან? თვითონ მოისურვეს დეკორატიული ხელოვნების ცველმა კურატორმა, მთხოვა, რომ გამეკეთებია სანათლავის სააღდგომო შანდალი და სურა. 1989 წელს მოხდა ძალიან დიდი წირვა იპოდრომზე, პარიზის იპოდრომზე. პარიზის მშობლის ტაძარმა, კერძოდ არქიეპისკოპოსმა, ათხოვა ეს სამი ნივთი ამ ცერემონიას. მინელან ჩამოვიდა ბომის პაპი იოანე მეორე. მეორე დღეს თითქმის ყველა პრესაში იყო გამოქვეყნებული ფოტოსურათი რომის პაპი და ახალგაზრდა მეზღვაური თავის ფორმაში, რაც მიიღო წვენა. იტალიაში ამბობენ, რომ ჩვენ არ ვიცით კათოლიკურ სამყაროში, ჩვენ არ ვიცით ვინ არის გუჩი, მაგრამ ჩვენ ვიცით ვინ არის გუჩი. მარტო პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში არის 11 ნივთი თქვენ. ამის გარდა სხვა ნივთებიც არის. წარმოგიდგენია რა განცდა გექნებოდოთ, როცა გაიგებდით, რომ ხანძარი გაჩნდა?
O, la sa curierea de emoția e cu ce-am zis, s-a bezneur la ce-i răba ce-am nifepsken, cadar ce-am. Ruța s-a văzut a cavșirii samuda mutat, o, etrol să duci gegor natru samuda mutat, o, etrol să tiream eu cu euro, arasodes, ce-am tăus pe robă, nu e ciro, pe lucru că ne-aș fi agardabul. Ramșe gațulevine, te spiro. Mă uitați în ada de ba, Dimitri Abdușelișulisca. Nu, trova game că te via, zirpasi, da, pe Frescaus, nu, ahali gamoțenești, ahali unicavuri gamoțenești, se mai da, heretic, na, ga te buli, huti, aho gazda, caligrafii sunt ei. Este de la Rațaro, a fost mare smarșezi. Trova rucea mosul de rave, vine de la Mundurat, am pe Frescaus, nu, s-a zaimut gadațema, რომელიც მოხდა მუზეუმში, ჯანაშია სახელობის მუზეუმში. Და მე რეცა ვიდა გაეროში, ხო, ამერიკაში. მე ამის შემდეგ 50 წელი აყოფილა. შეიცვალა თქვენ ახქმაში საქართველოს შეცვლილი და ყოფდათ? რასაკვირველია შეიცვალა. რას თავარია ხალხი არის თავისი. ოცნება რა გაქვს? ოცნება მაქვს. Ის რომ ბევრი პროექტები გამაჩნია, რომ ბოლომდე მივიყვანო ეს პროექტები და წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ შევეცადე პატიოსნა ცხოვრება, ეს არის მთავარი. ჩემი მშობლები იყო ძალიან პატიოსანი ხალხი. და შეიძლება შევხვდე მათ. არ გაგიკვირდება თუ გეტყვით რომ აი ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშა ვართ, იმიტომ რომ მე მეგონა რომ ამ კაცის ცხოვრებას მეტნაკლებად ვიცნობდი, მაგრამ აბსოლუტურად სხვა ადამიანი დავინახე შენი ინტერვიუს წყალობით, აი ადამიანური მხარე და ძალიან დამწყვეტა გული სამხატვრო აკადემიის ამ ფაქტმა, რაც ქართველების მუდმივი სენია, რომ ჩვენს ნიჭს ვერ ვაფასებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი ადამიანი გვაჩვენე. Gagwatsani, aramarto misi khelovneba, aramet misi adamianuri. Tvisebebi. Me tavar tsingveludeba sa informatsios dasulebis tanebeb nakhavt meore natsils da is saotsrat gundis tkenit qeboda akademiis pedagogebs romelis ar dadiodnen lektsiebze da tu dadiodnen marto pegburdze laparakobdnen da matchoris sakhelovan khatrebzec da zan guli tsqneboda da dghevandelo pedagogebo ifikret. Sahelovnebo umaglesi sastavleblebs imaze ro tu gaatsden studentebs da ara marto sahelovnebo lektsiebs mere ese moqvebian tkveni studentebs ratkoma rat sheekheba ai am urtulesia mikhvide es nivtebi naho vatikanidan gamoitano svadesqo muzeumebshi da mevida gansakutrebuli madloba vutkhra baton kakhasikharulitses kalbaton khatunatotsletses chvens prtsqinvale elts vatikanshi kalbaton ketevan bagrationis ar vitsi ar minda vinme gamomshes baton vato antguladzes ადამიანებს რომლებიც რაღაც აი ყველა კარი გაგვიღეს და დანარჩენ ადამიანებს მეორე ნაწილშიც ჩავიხსენებთ რომ ისინი ყველანი ღირსნი არიან მადლობის ამ საოცარი დახმარებისთვის. ნიკოლოზ, ეს გამოვიდა პატარა დოკუმენტური ფილმი, რომელიც აუცილებელი იყო ჩვენი ქართული დოკუმენტალისტიკისთვის და გილოცა.